მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, პირდაპირი ჩართვები, დღის პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ წინაშე ლენორმანი. Და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ლენორმანისგან ინფორმაცია. Tu rachtebat kvengan shors, rasam boben tkvenze, zurksukan, vin nagvlovs tkvens gamo, vin nagvlovs, vin pikrobs tkvenze. Abav nachot, vin nagvlovs tkvenze. Ლენორმანი გაიშლება ორ ვარიანტად. Ესე იგი, ვეკითხები ლენორმანს ასეთ შეკითხვებს: რა ხდება თქვენგან შორს? რა ხდება თქვენგან შორს? ეს თქვენიცით რაში სიშორეზედაც არის საუბარი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიზედაც ვისაუბრებ. Რა ხდება თქვენგან შორს? Რას ამბობენ თქვენზე? Ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? Რაღაცა გაშორებთ, დიდი ბარიერი გაშორებთ იმ ადამიანთან. ნახოთ აბა, კიდევ გამაგრძოთ. აი ნახეთ, შეხედეთ. დიდი ბარიერი გაშორებთ ჩემო კარგო და რაღაცა შეიძლება აი ვიღაც ადამიანი ურევი აი ამ ურთიერთობაში. Am ურთიერთობაში, რომელმაც მოახდინა დიდი ზეგავლენა თქვენს აი ასეთ დაშორებაში, აი ამ ბარიერის წარმოქმნაში. Დიდი წვლილი მიუძღვის აი ამას, აი ამ პიროვნებას. Ეს არის ქალი. Ეს არის ქალბატონი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ თქვენ დაეშორებინეთ ერთმანეთისგან. Ეს ურთიერთობა როგორი იყო თქვენთვის? Ეს ურთიერთობა იყო ბედნიერების მომტანი თქვენთვის და გეგმავდით კიდევაც ერთად ყოფნას მასთან ერთად და გესახებოდეთ თქვენი მომავალი ძალიან ბედნიერად, რომ არა აი ეს ქალბატონი. Ვნახოთ ჩაფიქრებული პიროვნება ამ დროს, როგორ იყო თქვენს მიმართ. Ვნახოთ მისი ინტერესი, აბა ვნახოთ თქვენს მიმართ მისი ინტერესი. Რაღაცა გარკვეული პერიოდი მისი ინტერესი იყო დიდი. ისიც თქვენთან ერთად ძალიან ბედნიერი იყო, ძალიან ლაღი იყო. Ხედავდა რაღაცა გზას თქვენთან ერთად, ბედნიერი, ბედნიერ გზას. Და რამ შეუშალა ხელი, აბა ვნახოთ. Კიდევ და კიდევ. აი ქალბატონი სად არის? აი შუაში. აი ეს. აი ამან ქალბატონმა შეუშალა ხელი თქვენს ურთიერთობას. Მესამე პირი, რომელიც გამოჩნდა თქვენს ურთიერთობაში, ჩაშალა და მოშალა, მოარღვია თქვენი ბედნიერება. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რას ამბობენ თქვენზე? Რას ამბობენ თქვენზე? ენები. ენები ჩანს, მითქმა, მოთქმა. Და როგორ არიან თქვენს მიმართ გამშვალული ეს ადამიანი? თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს ენები და ეს მითქმა-მოთქმა. თქვენ ხართ ძლიერი პიროვნება, თქვენ გაქვთ თქვენი რეპუტაცია, თქვენი სახელი და მტკიცედ გეხართ თქვენს ადგილზე, თქვენიცით თქვენი საქმე. Მოდით ახლა ვნახოთ, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო. Როგორ ხედავს ლენორმანი, ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? Აი თქვენს ხელთ არის ეს გასაღები იმისათვის, რომ თქვენ გაიგოთ მისი ჭეშმარიტი, მისი ნამდვილი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს ხელთ არის ეს გასაღები. Თქვენ არ ინდომებთ რამე ეს?
ai nahet, misi megobruli da mogi de buleba, aris aseti adamiani, vint zalien argataris tkvens mimart, megobrulat, ubraut esunda dainahot, esunda moindomot, amisi neba unda kondet. Tkvens kheltari gasagebi, rogorc kitkharit, rom dainahot, gaxsnat garebi da es ragatsa bedinereba, ragatsa sinatli shemodis tkvens tskhovrebashi. Ai nahet shemokargo. Când sinașia marfa n-am duli pe tineri, bada esuna daina hot. Ese ak mokreta concretulat rezume sahit. Tkveni arsuli, rumel mațalien gat ginat guli, da ai es arsuli, da es pe tineri, ba mogișalat kalma, rumel țalien sudat ceari am sakmeși. Da, s-a văzut tot albat, tot când s-a partnerul Sarkona Satana, tot când s-a văzut tot când s-a mimat, tori asiat vilat, arda ingreudat, tot când s-a urtiertoba. Kibadon, es gasagebia, es urtiertoba da ingre, magram, tot când s-a heltari, ehla gasagebi, gideva, gidev gimiurept, rom, es gam gasagebit, gaxnat, tot când s-a momavali, tot când s-a momavali, da, ahmoacinot, ais pirovneba, romulsat, muakus, când s-a horebași, bednireba. Petinereba. Ho, ai si hop irveli varianti, ძალიან ისე მოკლედ. Მაგრამ ისე არ მინდა დავამთავრო ასე მალე, რამდენთანაც თქვენ ელოდებით. Თქვენ ელოდებით ჩემგან კიდევ მეტ ინფორმაციას და მეც მინდა მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ. Ეხლა უკვე აუშვიცზე ძაროს დავიხმარ. Რა ხდება თქვენს თავს ეხლა? აბა ვნახოთ თქვენი შეგრძნებები ეხლა ამჯერად. Რა ხდება თქვენს თავს ეხლა? როგორ ხედავთ აუშვიცზე ძარო? აბა ვნახოთ რა ხდება თქვენს თავს ეხლა. Aba rogor khedavt tken oshozen daro. Ai aset. Aset nairat. Tkveni tskhovreba am etapze midis zalyan nela usikharulot, magram tken inarchunebt ragats sulier harmonias. Es khelovnurat aris tu rogorts aris, amas ara aks mishnoloba. Თქვენ ინარჩუნებთ სულიერ ჰარმონიას და ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენ გზას უხსნით, ესე იგი მომავალს, პოზიტივს, უკარგ იმედიანად ხართ თქვენი მომავლის მიმართ, აი რის იმანიშნებელიც არის აი ეს არკანი და სამყაროსთან დაახლოება. Თქვენ ჩანს თქვენი სულიერი სიახლოვე სამყაროსთან მიუხედავად იმ ყველაფრისა, რაც მოხდა წარსულში. Შემდეგ დავსვათ ესეთი შეკითხვა. Როგორ ხედავს ოშოძე დარო თქვენს პირად ცხოვრებას? Პირად საკითხებს. Პირად საკითხებთან დაკავშირებით. Pirat să gătește pentru că avșii rebit nu tăcuți survili aris rom caudet partniori radkmaunda magram amet abse hart marto amet abse hart marto ce mă cargodet să dari cos gândstepși hart gînda truc verdit caudet partniori mama gătii romelit sulik nebat cuens verdit căsmit ai iseti agar gînda trom ai modiodes da mitiodes ra aseti ar gîndat gîndat cuen irtgulia damiani romelit cuens verdit ikneba. Ai să risiri tada tkveni sapikrali ametapse. Da zalian bevrs nu pikrop, ce mukargo, isev ai ak zomiereba daigavet, ai est kveni zomiereba gamukatkebat, ai am shemtkhovashi. Sheinarchunet ai eseti suleri simshvide da harmonizatsia, harmoniuloba, rom martlas gaixsnas arxebi tkveni piradi tskhovrebis, piradi bedinerebis. Da rom shemovides tken tskhovrebashi bedi, ase vtkvat. Aba vnakhot ramdenat realuria rom tken tskhovrebashi shemova bedi. Ramdenat realuria. Chemo kargo nakhet,
იქნება პიროვნება, მაგრამ აქ ჩანს უფრო ფინანსური ინტერესების მქონე ადამიანი, მაგრამ ეს არ აუშავს. ეს ნახოთ რა პერიოდით შემოდის. რა პერიოდით შემოდის. Შეიძლება ითქვას, აი ამ ფინანსურად დაინტერესებულ პიროვნებას ჩანაცვლებს სხვა პიროვნება. Ანუ მალევე გამოჩნდება ისე, რომ შეიძლება ამასთან არც ქონდეთ რაღაცა ისეთი ინტიმი და ძალიან ახლო ურთიერთობა, მალევე აღმოაჩენთ. მალევე გამოავლენს ეს პიროვნება თავის თავს და თქვენ ცხოვრებაში ჩნდება აი ესეთი ძალიან თავისუფლების მოყვარე, ძალიან სიმართლის მოყვარე ადამიანი, ძალიან ვაჟკაცური პიროვნება, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. აი ისეთი, როგორც თქვენ გინდათ, რომ აი გყავდეთ გვერდით პარტნიორი, რომელსაც დაეყრდნობით გესმით, აი რომელსაც თქვენს პრობლემაზე გაესაუბრებით, თქვენს ადგილზე ელაპარაკებით გესმით და რომ აი სულიერ და ფიზიკურ სიმარტოვეს შეგივსებთ. აი ესეთი პიროვნება ჩანს თქვენს გვერდით. Da, am drost kvenik ma opileba, am pirovne bastan, da, ca și rebit în ahotaba, ait kvenik ma opileba, ce mu cargo, sam arodan, mit idan, ela nairat, kvenik ma opileba, chans, ela toneze, ela nairat, inda ianis energie bișerc mam. Da, nu rad că m-am dat la urtiertobași, s-a dat smart la n-am duit urtiertobe pe ei care sunt cam atit și la parac e bați, am izgare și eu, am arătis, ho, cârțnoba, su, zalian, iseti, zalian, uperul, cârțnoba, pe de paho, da, de bat, am izat, isat, i rot, da, patarac inclau, bați, rom, prometi, tolva, upomet, interesi, rom, condet, tkven, aiseti, urtiertoba, gheknebat. Upro, ai ești. Ai, ești ce gori, gvel stavisi mahčobela, upro uvarso, horagat, ai ești situația, gekrimat, ești urtiertoba, da, rad stavariam, ari urtiertoba. Kide vrașe, liba, am asta nutkvat, sam aros ramdinat moston, stkveni, es urtiertoba. Ai nahet. Თქვენ ხედავთ სამყარო როგორც სუფთასულის ადამიანს, რომელიც ნაბიჯებს დგამს, ძალიან ძალიან მიამიტურ ნაბიჯებს, მაგრამ შეიძლება ითქვას სამყარო თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის, ის გეხმარებათ თქვენ და რას გიმზადებთ, ნახოთ ახლა. აი ნახეთ სამყაროს თანადგომა. აი ნახეთ. აი მიზნის მიღწევა. Miznis მიღწევა ჩემო კარგო, თქვენ გაიმარჯვებთ აი ამ საკითხთან დაკავშირებით და ეს საკითხი არის თქვენი პირადი ურთიერთობა, რაც დღეს ძალიან გაფიქრებთ. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. ძალიან მშვენიერი და კარგი ინფორმაცია. Შემდეგ, ახლა მეორე ვარიანტისთვის ნახოთ, აბა მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ლენორმანს. Რა ხდება თქვენგან შორს? Რას ამბობენ თქვენზე? Ვინ ნაღვლობს თქვენს გამო? Აბა ნახოთ. Რა ხდება თქვენგან შორს? Ვინ არის ეს? Პირდაპირ ამოვიდა პარტნიორი მეორე ვარიანტისთვის. Partniori, aba saiti ureba ეს partniori. Saiti ureba. Ეს partniori ცდილობს რაღაცნაირად მოგარგოთ გასაღები, რაღაცნაირად უჭირს თქვენთან დაკონტაქტება, თქვენთან იქნებ დაბრუნებაც, იქნებ ეს დაპაუზებული ურთიერთობა და იქნებ ქონდა თქვენ ამ პარტნიორთან ურთიერთობა, მაგრამ დროებით არის დაპაუზებული. Მოკლედ ის ფიქრობს რაღაც ისე დაბრუნებას თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. Da, ნახოთ, აბა პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის. Აი ნახეთ, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ჩანს ამ ურთიერთობაში. Რა თქმა უნდა, დაბრუნება ჩანს მისი. Აი ეს სამი არკანი შეგიძლიათ დასკრინოთ, აი ეს ლამაზად როგორც არის დაწყობილი, შეგიძლიათ დასკრინოთ და გადაიღოთ ეს სამი არკანი და ვიზუალიზაციის პრინციპით მოახდინოთ ვიზუალიზაცია ამ თითოეულ არკანზე და ჩაღრმავება აი ოცნებებში, როგორც გინდათ რომ თქვენ განვითარდეს ეს ურთიერთობა, ხომ გესმით? Da, ai უკვე იმ ასრულებულ თქვენ ოცნებებში რომ წარმოიდგინოთ თქვენი თავი. Აი ეს არის ვიზუალიზაცია. Რამდენადაც ჩვენი ფიქრები, ჩვენი
ძალიან ისეთი რეაქტიული, ძალიან აქტიური ფიქრები ხშირად მატერიალიზდება, აქაც არ არის გამორიცხული რომ მატერიალიზდეს აი ეს თქვენი ფიქრები. Რას ამბობენ თქვენზე? Რას ამბობენ თქვენზე? Როგორც ყოველთვის, როცა ლამაზი ურთიერთობა არის, იქვე ჩნდებიან შურიანი ადამიანებიც. Არ გაგიგვირდეთ რომ შური შურმა გააფუჭოს რაღაცა პერიოდი ეს ურთიერთობა. Შეიძლება ეხლა ამჯერად სწორედ შურით არის დაპაუზებული ეს თქვენი ურთიერთობა. Ai, șuriani, adamiani, bis energie, zalian, sudat, mokmedeben, amortietoba, ze, șeliba, itkvas, șeliba, itkvas, ai, momakutine, blat, da, ai, rom, laven, urtiertobas, arapizi, curat, aramet, urtiertobe, bis ganat, curebas, gesmit, șuriani, adamiani, bis tvali, mati, ena, mati, mokmedebe, bis zalian, sudat, mokmedebs, ai, am urtiertobaze, amitom, tchilati, avit, ilocet, santeli, dantet. Რომ შეგინარჩუნდეთ ეს ურთიერთობა. Ვინ ნაღლობს თქვენს გამო? Ნახოთ აბა, ვინ ნაღლობს თქვენს გამო? Ტყუილია, ტყუილია ეს ვიღაცა, ვითომ თქვენ გაჩვენებთ რომ ნაღლობს თქვენზე და მეგობრად გაჩვენებთ თავს. Მე არ ვიცი ეს ვინ არის, ყოველ შემთხვევაში ეს პიროვნება არ არის. Აბა ნახოთ. Vinți megobrat migaciunea, șeleba cali, o șeleba cații, o gonia trom navlop, scuze, magram araris mase. Am pirovnebas unde hart, când dragața gamorcenis miznit. Da, pthilat i avit, ura trebuie i avit obralot. Nahotaba am pirovnebas, gura hmoacent, când da, rasizavt. Am dinet nacnobia ეს პიროვნება თქვენთვის. Რამდენად ნაცნობია ეს პიროვნება თქვენთვის? Იცით. Იცით ვინც არის, მაგრამ თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ ეს პიროვნება. Ვერაფერს. Თქვენ ძალიან ძალიან ძლიერი ხართ, ძალიან იცით ყველაფერი და შეიძლება რბილი იყოთ ხასიათები და ძალიან ბუნჩულა, მაგრამ თქვენ რომ გაბრაზდეთ, ну, შეიძლება სასტიკიც იყოთ და არ დაინდოთ ვინმე. Amitom nuravin nu ეცდება თქვენი თქვენს განერვიულებას და თქვენს განაწყენებას. Მოდით ახლა შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენ ტარო? Როგორ ხედავთ ახლა? Როგორ ხედავთ თქვენ ახლა ოშო ძენ ტარო? Ნახოთ აბა თქვენ ახლა როგორ ხედავთ? თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი პერიოდი იწყება, ახალი პერიოდი და ეს პერიოდი ეხება ახალ ურთიერთობებს. Упростоrat რაღაც შეიძლება ისევ დაბრუნებას, განახლებას, ურთიერთობის განახლებას, აბა როგორ ხედავს ამ ურთიერთობის პერსპექტივას? Ამ ურთიერთობის პერსპექტივა ეხლა თქვენ ხართ მარტო და მოლოდინის რეჟიმში. Აი ნახეთ შეხვედრა გეჩანთ ამ პიროვნებასთან და თქვენი ძალიან უზომო დიდი სიხარული. Ai, nahet, rats amovida, Lenormanshi is amovida, akat, tkveni shekhvedra chans, ak inda ianis energiebi, da tkveni ertat opna, mitsa da samqaro gitqobt khels, orive energetikulat zevidanats, tkvenvidanats, da tkveni gmaqopileba. Da, nahot ekhla, ramdenat perspektivulia am urtiertobis gagrzeleba, sastsaulia, nahet, meore arkanits amovida, asetive, sadats orive tkven chanhart, inda ianis energiebi. Es analogiuria, titkmis ai amisi. Ai nahet. Убралт рахтеба, იცით, აი აქ ჩანს რომ ურთიერთობას უნდა გაუფრთხილდეთ თქვენ. Რამდენადაც ეს ამ ურთიერთობაში თქვენ უნდა დაინახოთ მეტი პოზიტივი.
ძალიან დიდი პოზიტივი ამ ურთიერთობაში. ბევრი სიკეთე და შეიძლება აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში, აქაც იყოს რაღაცა უთანხმოება კამათი, მაგრამ ეს კამათი და ის უთანხმოება განაბოროტი განზრახვები, ზრახვებით კი არ არის. არამედ უფრო რაღაცა როგორც შეყვარებულთა შორის ხდება ხოლმე რაღაც კინკლავობა რაღაც. არ აყვეთ ამ კინკლავობას, რამდენადაც ეს არ არის სერიოზული. ეს ურთიერთობა არ ღირს დარღვევად და დაშლად, რამდენადაც ძალიან კარგი ურთიერთობა გექნებათ თქვენ. Შეიძლება ითქვას კოსმოსიდან და მიწიდან, აი დედამიწიდან გაგვთ თანადგომა ორივე მხრიდან. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. შეგიძლია დასკრინოთ ეს ორი არკანი და შეინახოთ. Ხო, აი ესეთი იყო ორი ვარიანტის პროგნოზი. Რა ხდება თქვენგან შორს, ვისაუბრეთ, რას აბომეთ თქვენზე, ვინ ნაღლობს თქვენს გამო. Დალაიქეთ ვიდეო, ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, ეს მადლიერება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ და აგრეთვე იმ ინფორმაციის მიმართ, რა ინფორმაციაც თქვენ მიიღეთ ეხლა თქვენ, აი ამ ვიდეოდან. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით უკვე გაფრთხილებული და შეიარაღებულიც. რაც შეეხება პერსონალურად აროს გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ წერია ყველაფერი ინფორმაცია, ჩემი ტელეფონის ნომერი, ის აპლიკაციები, სადაც განხორციელდება ვიდეოს არის საშუალებით ჩვენი გასაუბრება პერსონალურად აროს გაშლა. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში თუნდაც. დავთქვათ დრო, საათი და თქვენს შეკითხვების საფუძველზე, თქვენი შეკითხვების საფუძველზე გავშალოთ ტარო. უშუალო თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. უფრო დაწვრილებით ინფორმაციას მიიღებთ პირადად, როცა გამესაუბრებით. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.